არასდროს გამოიყენო ტელეფონი მანამ, სანამ ის შეერთებულია და იმუხტება. დაახლოებით ეს ინფორმაცია გავრცელდა სოციალურ ქსელში რამდენიმე კვირის წინ ინგლისურ წყაროებში. იქ ექიმი ყვებოდა, რომ როცა ტელეფონი იმუხტება და ამ დროს არც პასუხობ, მისი რადიუსი ექშრიული ელექტრომაგნიტური ველი რამდენჯერმე იზრდება და ეს შეიძლება იწვევდეს თავის ტვინის აგრესიულ სიმსივნეებს. თუმცა რაიმე მტკიცებულება ან ფაქტი არ წარმოუდგენია და არც რაიმე კვლევა გვაქვს, რაც ამას დაადასტურებს. ჩვენ ვიცით, რომ ტელეფონი მიეკუთვნება ორივე ჯგუფის მოწყობილობებს, რაც შეიძლება იყოს კარცინოგენური ადამიანისთვის. მანამ სანამ მედიცინა ვითარდება და ამ ყველაფერს ჩვენ ჯერ კიდევ ვსწავლობთ, აი ნახე რა შეგიძლია გააკეთო, რომ იყო კიდევ უფრო მეტად უსაფრთხო ტელეფონთან. პირველ რიგში, როცა ის იმუხტება, შეგიძლია გამოაერთო და ასე აიღო ყურმილი. თუ მაინც და მაინც გამოერთება ტელეფონის არ შეგიძლია და გიჯდება და უკვე 0%-ზე ჩამოვიდა, მაშინ სხვა გამოსავალი არის, რომ ვთქვათ, უბრალოდ ჩართო ხმა მაღალ მოსაუბრეზე, ანუ სპიკერზე. და თუ ეს ვარიანტიც არ იმუშავებს, შეგიძლია უბრალოდ გააგზავნო SMS. ამ შემთხვევაში მისი ელექტრომაგნიტური ველი კიდევ უფრო მინიმალური ხდება. შეგიძლია ეს რჩევა ასევე გაუზიარო სხვებსაც..